მოგესალმებით პატივცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენ გვაქვს ჩვენი ციკლის, ჩვენი სამყაროს გადაცემის მეექვსე ნაწილი. დღეს ჩვენი სტუმარია იურისტი გიორგი მშვენიარაძე და საუბრის თემა არის კანონის უზენაესობის მითი. მითი, იმიტომ რომ თუ ბევრი მიზეზია ამის გამო რატომ ვუწოდებ ამ საკითხს მითს, თუმცა ამას გზადაგზა დავინახავთ ამ გადაცემის მსვლელობისას. ჩვენ წინა გადაცემებში განვიხილეთ რამდენიმე ვარიანტი იმის შესახებ, თუ როგორ ხდება ადამიანის მიერ ამ ჩვენი სამყაროში შეცნობა, მაგალითად როგორ ხდება ინფორმაციის გადაცემა ერთმანეთზე ზღაპრებით, ლეგენდებით, ანდაზებით თუ გამოთქმებით, როგორ იწყებს ბავშვი სამყაროს შეცნობას თანდათან თავისი ოთახიდან, თავისი ვიწრო ადგილიდან, შემდეგ ნელ-ნელა აფართოებს თავის ასე ვთქვათ, შეგრძნების თუ შემეცნების არეალს და გადადის ნელ-ნელა მთლიანად იმ სამყაროს შეცნობაზე, რომელსაც ჩვენ ვუწოდებთ ჩვენ სამყაროს. სამყაროს შეცნობა კი იმას ნიშნავს, რომ ნელ-ნელა ჩვენ უნდა გავირკვიოთ თუ როგორ მუშაობს ეს ჩვენი სამყარო. მაგრამ ამ გარკვევის პერიოდში ჩვენ ხშირად შეცდომას ვუშვებთ და არასწორად გვესმის რაღაცები, არასწორად ვიგებთ ზოგიერთ ტერმინს, ამაზეც გვქონდა გადაცემა, არასწორად გვესმის ზოგიერთი გამონათქვამი, ამაზეც გვქონდა გადაცემა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არასწორად ვთარგმნით თუ ვიგებთ ზოგიერთ იურიდიულ ტერმინს, რომელსაც ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა და გავლენა აქვს ჩვენ ცხოვრებაზე. მე დღეისათვის შევარჩიე ერთ-ერთი ისეთი ტერმინი, ეგრეთ წოდებული rule of law ინგლისურად, რომელიც ქართულად რატომღაც გამოტანილი არის როგორც კანონის უზენაესობა, ჩემი აზრით არასწორად, თუმცა ალბათ ჩემზე უფრო კომპეტენტური იქნება ბატონი გიორგი, რომელიც ამ საკითხით, ამ დეტალით გახსნის გადაცემას და გვეტყვის ერთ-ორ სიტყვას თუ რას ნიშნავს კანონის უზენაესობა თუ rule of law. მადლობა პირველ რიგში დაპატიჟებისთვის. ბატონობა არ არის საჭირო, გიორგითაც შეგვიძლია ვისაუბროთ. ხო, თარგმანზე არის ეს დისკუსია არ არის ახალი რა. ბევრი ადამიანი კამათობს იმაზე, რომ ხომ არ იქნება უფრო სწორი თარგმანი სამართლის უზენაესობა მაგალითად და არა რაღაც ვიწროდ კანონის როგორც რაღაც უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს მიერ მიღებული ნორმატიული აქტის უზენაესობა, ხო? იმიტომ რომ მისი ნამდვილი შინაარსი გაცილებით უფრო ვრცელია და მათ შორის სამართლის უზენაესობა ან კანონის უზენაესობა, როგორც მას უწოდებთ, ან უფრო სხვანაირადაც შეგვიძლია ვთქვათ, სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი. ესეც არის კონსტიტუციაში ეს მოხსენიებული. ეხლა გააჩნია რომელ ენაზე უდგებით, ამ შინაარსობრივად მსგავსია სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი. თავად კანონებს უწესებს მოთხოვნებს. ანუ კანონი კი არ ამბობს, რომ მე ვარ უზენაესი და ყველაფერი მე რასაც გადავწყვეტ ისე არა, მე თავად კანონს წაეყენება მოთხოვნები. ხო, რატომ უნდა იყოს კანონი უზენაესი? კანონი? აი, კითხვა ასე ისმის, რატომ უნდა იყოს კანონი უზენაესი? თუ მაგალითად სამართლის რაღაც პრინციპს ეწინააღმდეგება მოცემული კანონი, უზენაესი ხო ვერ იქნება? და საერთოდ რა არის კანონი? მოდი ამით დავიწყოთ მე მგონი და სამართალი რა არის ამითაც უნდა დავიწყოთ, ხო? იმიტომ რომ ნუ სხვადასხვა ეპოქაში ადამიანის კაცობრიობის განვითარების სხვადასხვა ფაზაში, ესე ვთქვათ, განსხვავებულად აღიქმებოდა კანონი და მისი წყარო. ანუ საიდან მოდის კანონი, ხო? რატო ჩნდება კანონები, ხო? ეხლა ჩვენ ძველ კულტურებში თუ ჩავალთ და შევხედავთ, ხო, იქ მთავარი, ესე ვთქვათ, წყარო ზოგადად ხელისუფლების, მათ შორის პოლიტიკური ძალაუფლების, ისე როგორც შესაბამისად ამ ძალაუფლების განსახორციელებლად მიღებული აქტების, ნუ მას კანონი ერქმევა, ბრძანება ერქმევა, თუ რა ერქმევა, რა აქვს მნიშვნელობა, მართველები ეძებენ ამ ძალას, ამ, ესე ვთქვათ, ლეგიტიმაციის წყაროს ღმერთებში. ხო? ანუ ისინი ამბობენ, რომ სამყარო შექმნა ღმერთმა, ღმერთმა განაპირობა ის, რომ მე ვარ თქვენი მეფე, ეს არის ღვთისნება და რასაც მე ვამბობ, ვლაპარაკობ ღმერთის სახელით. უფრო მეტი ადვილი იყო უფრო და მიდო. ნუ ადვილიც იყო და ადამიანის გასაგები იყო, რატომ უნდა დამორჩილებოდა იმას, რაც ღმერთის მიერ არის მე მგონი მანდ არის პასუხისმგებლობის აცილების მომენტი, იმიტომ რომ მე ჩემი რა ბრალია აგერ ბატონო უზენაესმა აგერ მე მგონი იმ პერიოდის ადამიანი მაგაზე არ ფიქრობს. შეიძლება დღეს ვიღაც უფრო მეტად ფიქრობდეს ამაზე, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ ეხლა ჩვენ წელთ აღრიცხვამდე 20 საუკუნით ადრე რაღაც, აი ვლაპარაკობთ ძველ ეგვიპტეზე მაგალითად, ძველ ბაბილონზე, ხო? სადაც მეფეები არიან ღმერთებად დედამიწაზე გაცხადებული, ხო? ან ფარაონები. ადამიანი მაშინაც ადამიანი იყო და მაშინაც ქონდა იგივე პრობლემა. კი, მაგრამ ჩვენ ხო, ანუ ჩვენ ხო ბევრი რამ არ ვიცით, ანუ ჩვენმა წინაპრებმა ბევრი რამ არ იცოდნენ მაშინ და რა თქმა უნდა, ყველაფერში ღმერთის ხელს ეძებდნენ, ხო? აი მე ეხლა ის გამახსენდა უცებ. ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში ეგეთი წერილი აქვს ერთი ილია ჭავჭავაძის დაწერილი.. გურიაში მიწისძვრა მომხდარა შემოქმედში და გურულებმა გადაწყვიტენ, რომ ღმერთიაო ჩვენზე გარიცხებული და კიდე ერთი დამატებითი უქმე დღე დააწესეს თურმე და ილია წერს ამ მაგ წერილს კი. ხო. ანუ რატო ვყვები ეხლა ხო აი მაყურებლებისთვის მაინც საჭიროა თქმა რომ ეს ცნობიერება როგორია ადამიანის, ანუ ყველაფერი სეტყვა მოვა ღმერთის ბრალია, მიწისძვრა მოხდება ღმერთის ბრალია, ანუ სამყაროა რაღაც მოწყობილი და ადამიანები ხვდებით რომ ესეა, ხო? აი მზე რო ამოდის და მზე რო ჩადის, პირობითად ადამიანი უყურებს, რომელმაც არ იცის რომ ჯერ ჰელიოცენტრულია სამყარო, ესე ვთქვათ, ანუ ნიკოლა კოპერნიკის იდეა ან მერე ვთქვათ ჯორდანო ბრუნოს ამბავი არ მომხდარა, ჯერ ადამიანს გონია რომ სამყარო და ძველი ბერძნული აზროვნებას დავიწყებულია, ამასთან დაკავშირებით თეორიები მაშინაც არსებობდა ამის შესახებ და ადამიანს ჯერ კიდე გონია რომ სამყაროა ყველაფრის დედამიწა არის ყველაფრის ჭიფი, ხო, ეგეთი სამყაროა და ეხლა ამის წინ კიდე თუ წავალ კიდევ უარესი ხდება, ხო, ამიტომ მოდი რომ დავბრუნდეთ ჩვენს კონკრეტულ საკითხს, ესე იგი იმ პერიოდში, ანუ საუბარია ჩვენ წინ აღრიცხვამდე, ვთქვათ, მე-10 საუკუნე, მე-20 საუკუნე, ანუ უფრო შორსაც შეგვიძლია წავიდეთ, რაც მოიძებნება და რაც გაგვიგია, რაც აღწერილა, არის რომ ადამიანები კანონებს ემორჩილებიან იმიტომ, რომ მიიჩნევა, რომ ეს კანონები არის ღმერთისგან მომდინარე, ღმერთებისგან, მათ შორის შეიძლება არ იყო ხო ეს ერთი ღმერთის ამბავი, ცოტა მოგვიანებით ყალიბდება, ხო? ეხლა რაც შეეხება, ნუ იყო აქ მერე ვთქვათ, გამონაკლისები ამ საერთო წესიდან, ეს არის ვთქვათ იგივე ანტიკური საბერძნეთი, რომი, სადაც კანონებს ცოტა სხვა კუთხით უყურებენ ადამიანები, ანუ უყურებენ როგორც საზოგადოების მოწყობის უკეთესი გზა. ანუ იმას კი არ ვამბობთ, რომ ღმერთმა გადაწყვიტა ესე ვიყოთ, არამედ ამბობთ, რომ რაღაც ღმერთებს ან ღმერთს აქვს საკუთარი სივრცე ადამიანის ცხოვრებაში, ამას რა ვიცი, მოგვიანებით შეიძლება სეკულარიზმი უწოდოთ, ანუ გაყოფა საერო ცხოვრებისა და სასულიერო ცხოვრების ერთმანეთისგან. ჩვენი სულიერების ნაწილი არის ღმერთის საკითხი, ჩვენი ფიზიკურობის საკითხი დედამიწაზე რაც ვაკეთებთ, არის ჩვენი გადასაწყვეტი, ხო? ჩვენი პასუხისმგებლობით მათ შორის. აი როცა ეს გაყოფა ხდება ადამიანის ცნობიერში, ხო? მაშინ ადამიანები იწყებენ იმის გაცნობიერებას, რომ როგორ უნდა იცხოვრონ აქ, ეს წესები შეიძლება ან სხვის მიერ იყოს ისევ ადამიანის მიერ დადგენილი და არა ღმერთისგან მოვლენილი, ან თავად დაადგინონ. აი რომელი აჯობებს ოღონდ მისი ცხოვრებისთვის. აი იქ შეიძლება უფრო შემოვიდეს ის საკითხი, რასაც თქვენ ამბობდით, რომ პასუხისმგებლობის ამბავიცაა, რაღაცა შენ ადგენდე. და მათ შორის არა მარტო პასუხისმგებლობის აქ ძალიან გამარტივებაა საკითხის, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობის მომენტია, იმიტომ რომ სინამდვილეში ყველა კანონი და კანონები მოდის იმ წესებიდან, რომელიც მანამდე გაჩნდა საზოგადოებაში, ვიდრე საერთოდ სახელმწიფო იქნებოდა, რაღაც წესები შეიქმნა და ის წესები შეიქმნა, იმიტომ რომ საჭირო იყო გადარჩენისათვის. თუ რომელიმე საზოგადოება დავუშვათ, თუ პირველყოფილი საზოგადოება ისეთ წესს შექმნიდა, რომელიც მის გადარჩენას ხელს არ შეუწყობდა, ის უბრალოდ გაქრებოდა. ხო, მე მგონია რომ შესაბამისად წესები, რომლებიც იყო უნარიანი და გადამრჩენელი მოცემული მიკრო საზოგადოების, იქცა ნელ-ნელა კანონებად და ხელისუფლებმა გამოაცხადეს ეს, რომ ეს არის უზენაესისგან მოცემული კანონი, რათა მისი ავტორიტეტი არ დამდგარიყო კითხვის ნიშნის ქვეშ თუ ვიღაცას ეჭვი შეეპარებოდა. საზოგადოება გადარჩენილი იყო თუ მეფის ძალაუფლება? აი ამას ვიკითხავ. არა, მეფის ძალაუფლება მერე მოდის, მანამდე ხო საზოგადოება. ხო, აი ეს თეორიებით ეხლა რო წავიდეთ სახელმწიფოს და სამართლის გაჩენის თეორიები ბევრი არსებობს და ყველას აქვს მეტნაკლებად არსებობის უფლება, ხო, რავი, დაწყებული ეკონომიკური თეორიიდან, რაც ძალიან გავრცელებული იყო ენგელსის თეორია, ეგრეთ წოდებული, არსებობს თეოკრატიული თეორია, არსებობს ეგრეთ წოდებული სოციალური კონტრაქტის თეორია, რაც უფრო ახსნა არის დღევანდელი სახელმწიფოსი ვიდრე წარსულის აღწერა, ხო? ამიტომ ამ თეორიებიდან, რომელს დავეკლო ფსიქოლოგიური თეორია, პატრიარქალური თეორია, ბევრი სხვადასხვა თეორია არსებობს რა, როგორ გაჩნდა სახელმწიფო. ეხლა ზუსტად ვინმე 100%-ით იცოდეს, რომ ესე გაჩნდა, არ არსებობს. ეს არის მაინც თეორიები რა, იმიტომ რომ ჩვენ იმ პერიოდიდან, როცა სახელმწიფოებრივი წარმონაქმნები ჩნდება, რამე ტექსტური, ესე ვთქვათ, დოკუმენტები შემორჩენილი არ გვაქვს, ხო? რომელიც გვასწავლიდა, რომ აი ზუსტად ესე დაფუძნდა სახელმწიფო. არის ცოტა მოგვიანებით პერიოდში, მაგალითად სახელმწიფოს გაჩენა გერმანულ ტომებში, ხო, მათთან საერთოდ სხვანაირად ხდება, რომ მიდიან და უკვე არსებულ სახელმწიფოს იპყრობენ. ანუ თავად არ აქვთ სახელმწიფოებრიობა და რასაც იპყრობენ, იქ ხვდებათ სახელმწიფოებრიობა და აქედან მოაქვთ ეს მართვის წესები. ანუ სხვადასხვა თემში განსხვავებულია, მაგრამ ჩვენ თუ გვაინტერესებს დღეს რატომ არსებობს სახელმწიფო, მე ალბათ აქ ვიტყოდი, რომ ხო, თეორია, სოციალური კონტრაქტის თეორია არის ეს და მათ შორის მე გეთანხმებით იმაში, რომ დიდ სურათში, ვთქვათ, როგორი იქნება მოწყობილი სახელმწიფოს მმართველობები, დემოკრატიული და სამართლებრივი სახელმწიფო იქნება თუ ავტორიტარული ან ტოტალიტარული,. ჩართული. ეს შეიძლება ერთგვარი ბრძოლაც კიდევ ვარქვათ ამას გადარჩენისთვის, ანუ რომელი მოდელი უკეთესად გადაარჩენს კაცობრიობას, ხო? რაღაც თუ ამას ესე ჩაუღრმავდებით ადამიანები. კი, ეს ესია, რომელი გადაარჩენს, ეხლა ჩვენ მარტივი მაგალითი გვაქვს, სად გრძნობს ადამიანი თავს უფრო ბედნიერად? ხო, ნუ შეიძლება გადარჩენაზე არა, უფრო სიცოცხლის უნარიანობაზე იყოს ლაპარაკი, რომელი მოდელში არის უფრო სიცოცხლის ხო, აი სად გრძნობს ადამიანი უფრო თავს ბედნიერად? მე ესე ვიკითხავდი რა. აი ადამიანს რო ქონდეს არჩევანი, როგორი ტიპის სახელმწიფოში იცხოვრებდა. და კიდე სხვა რაღაცეებს შევხედოთ, რომელმა სახელმწიფოებმა ან ერებმა მოახერხეს გარღვევა საკუთარი სიდუხჭირის, რომელიც რაღაც შუა საუკუნეებში ყველას მოდებული ქონდა, ხო? ანუ ადამიანები ღარიბები იყვნენ, ჩვენ სხვებიც, ანუ ხო, აი ეს უმრავლესობა საზოგადოების იყო ღარიბი, უმრავლესობა საზოგადოების კვდებოდა ძალიან პრიმიტიული დაავადებებით და ესენი რომელმა გაარღვია, რომელმა საზოგადოებებმა უფრო სწრაფად, რომლებმა დაძლია ეს პრობლემები, ხო? იქ სადაც რაღაც აირჩიეს დემოკრატიზაციის გზა. მათ შორის სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპისკენ წასვლა. იმათმა და ამიტომ შენ როცა ამბობ, რომ როგორ სახელმწიფოში გინდა ცხოვრება, ამაზე ფიქრობ, ხო, რომ შენთვის რა იქნება უკეთესი, როგორც ადამიანისთვის. სად მეტი პერსპექტივა გაქვს, რომ წინ წახვიდე. რეალისტი მათ შორის, ხო? მაგრამ აი კითხვას რო დავუბრუნდეთ მაინც მე მგონი არის ესეთი, რომ პასუხს უფრო სწორად კითხვაზე. თუ არსებობს გაგება, რომ სახელმწიფო არის ღმერთისგან, მაშინ ღმერთის სიტყვა არის უზენაესი კანონიც. ნახეთ, თუ კი ძალაუფლება პოლიტიკური არის ღმერთისგან მოვლენილი, ამბობ, მაშინ ბიბლია პირობითად ქრისტიანულ კულტურაში და არა მარტო სხვა კულტურებშიც არის მთავარი წესი და ყველა წესი და კანონი უნდა მოდიოდეს აქედან. ამიტომაც არის, რომ ჩვენ როცა ვამბობთ დღეს კონსტიტუცია უზენაესი კანონი, ან როცა ვამბობთ, რომ ხალხია უზენაესი ამას, ეს სწორედ აზროვნების განმანათლებლობის ეპოქა მოიტანა, როდესაც გადაიაზრა საზოგადოებამ, რომ ამ მიწიერი აქაური ძალაუფლების წყარო ხალხი უნდა იყოს და არა ღმერთი, მათ შორის აქ ბიბლიური ტექსტებიც იქნა გამოყენებული ამის არგუმენტად ძველი აღთქმისეული და ძალაუფლება თუ ხალხს ეკუთვნის, მაშინ უზენაესი კანონი, ანუ საზოგადოების შეთანხმება, როგორც კონსტიტუცია, ამაზე თუ გინდა მერე ცოტა მეტად გავშალოთ, უნდა იყოს უზენაესი კანონი და ყველა სხვა მას უნდა შეესაბამებოდეს. ანუ კანონის უზენაესობის იდეა ნასესხები არის ბიბლიის უზენაესობის იდეიდან, ესე რომ ვთქვათ. კონსტიტუციის უზენაესობის იდეა. ხო, გარკვეული თვალსაზრისით არის კიდეც მასზე ალბათ, თუმცა როდესაც ისევ ინგლისურად ვიტყვი, იმიტომ რომ ქართულ ტერმინზე ჯერ ვერ შევთანხმდით და მე მაქვს ჩემი მოსაზრება მერე ვიტყვი მოგვიანებით. Rule of law-ზე როცა არის ლაპარაკი, ეს rule of law რისთვის გახდა საჭირო, იგივე დავუშვათ იმ საზოგადოებისთვის, სადაც დავუშვათ იგივე ინსულინი გამოიგონეს თუ რაღაც ეგეთი წამლები, რომლებიც შველის გარკვეულ დაავადებებს. რატომ დასჭირდა იმ საზოგადოებას, რომ ეს წესი, ეს პრინციპი დაემკვიდრებია საერთოდ? ძალიან პრიმიტიულად რო ავხსნა. ხო, მარტივად უნდა ავხსნათ, რომ ძალიან მარტივად რო ავხსნათ. როდესაც მართლობა ხორციელდება ერთი ადამიანის მიერ დადგენილი წესით, არ შეიძლება ერთ ადამიანს ყველა სფეროში ქონდეს საღი აზრი, არ ყველაფერში იყოს პროფესიონალი და იყოს რაციონალური. და როდესაც მეფეებს აბსოლუტური ძალაუფლება ეპყრათ ხელში, ან მართველებს, ისინი ადგენდნენ ყველა წესებს და ცოტა იყო ისეთი, რომელიც სხვას უსმენდა ამ წესების დადგენისას და ბევრი იყო ისეთი, რომელიც თავად წყვეტდა როგორ ჯობდა. და კაცობრიობას ისტორიამ აჩვენა, რომ სადაც ბევრი ადამიანის აზრი მოისმინება და ისე ხდება წესების დადგენა, ეს წესები, ამ წესებით ცხოვრება უკეთესად მიყავდა საზოგადოებები, ვიდრე როცა ერთი წყვეტდა. და ამიტომაც გადაწყდა, რომ სწორი მოდელი არის ის, რომ მეფე კანონობდეს, არამედ სწორი მოდელია კანონი მეფობდეს. ანუ ის, რაც საზოგადოების დიდი დისკუსიის შედეგად შეიქმნა, როგორც ქცევის წესი და ჩამოყალიბდა, ის მეფობდეს, ჯობია ვიდრე ერთი მეფის სიტყვა კანონობდეს. ეხლა ცოტა იმას შვები, რა ქვია, ვიშველიებ, ცნობილი ნაშრომი არის მე-18 საუკუნის ჰამლეტი, საღი აზრი, ტომას პეინის და ის ამბობს სწორედ ამ სიტყვებს, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ სახელმწიფო, სადაც კანონი მეფობს და არა მეფე კანონობს. ანუ ვინ იქნება მართველი, ის კი აღარ არის მთავარი, არამედ ყველა მართველი უნდა დაემორჩილოს იმას, რაც კანონშია მოცემული. კანონში არა ვიწრო გაგებით კანონის, არამედ ფართო გაგებით მისი. შემთხვევით ამაში ხო არ იგულისხმება ამ გამონათქვამში, რომ ჩვენ თავი უნდა ავარიდოთ მაქსიმალურად ვოლუნტარიზმს, ანუ ვიღაცის გადაწყვეტილებებს და კანონის წინაშე ყველა ადამიანი უნდა იყოს თანასწორი. ანუ სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი, იგივე კანონის უზენაესობის, როგორც დავარქმევთ, თავის სამ კლასიკური გაგება მისი, სამ ელემენტად შლიან ხოლმე ამას. და ეს ელემენტები, მათ შორის პირველი ელემენტი რაც არის მისი, არის რომ ის გეუბნება, რომ სახელმწიფო არ არის გაჩენილი ვინმე კონკრეტული ერთი ადამიანის ან რომელიმე რელიგიის მსახურებისთვის, არამედ ის უნდა ემსახურებოდეს ყველა მოქალაქეს. ანუ ის შექმნილია იმისთვის, რომ ყველა ადამიანი, რომელიც ცხოვრობს სახელმწიფოში, იყოს თანაბრად და თანასწორად დაცული სახელმწიფოს მიერ. აქ რა თქმა უნდა, ფორმალური თანასწორობა იგულისხმება, თორე ადამიანები ბუნებრივად ვერ ვიქნებით. ბატონო? ეგ ლეგენდაა თუ მართლა მასია? არა, იდეა ეგ არის. ეხლა განხორციელებით ხდება თუ არა ყოველთვის ესე, ეგ არ ნიშნავს, რომ იდეაზე ვარი უნდა თქვა, იმიტომ რომ ჩვენ იდეალები რაც გვაქვს, ისინი იმისთვის ვიბრძვით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის აბსოლუტურად ყველაფერი დამკვიდრდა. იმიტომ რომ შეუძლებელი აბსოლუტურ რამეს მიაღწიო, ხო? აი, როგორც აბსოლუტურად სინათლის სიჩქარეს ვერ განავითარებს ფიზიკაში ესე მიიჩნევა ვინმე, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ ხელფეხი ჩამოვუშვათ ეხლა ვთქვა და ჩვენ სიჩქარე არ უნდა. გასაგებია, იდეალამდე ვერასოდეს ვერ მივაღწევთ, მაგრამ აქ არის მეორენაირი ხედვა, რაზედაც ის გამოც მე ეს ჩანართი გავაკეთე. ლეგენდა არის შექმნილია ისე, ვითომ სახელმწიფო შექმნილია იმისთვის, რომ შენ გემსახუროს თითოეულ ადამიანს. თუმცა არის მეორენაირი ხედვა, რომ ეს ლეგენდა, რომ შენ უნდა გემსახუროს სახელმწიფო შექმნილია იმისთვის, რომ მმართველებმა შეძლონ შენი ძარცვა. სახელმწიფოები გაჩნდა, აი ეს რომელ თეორიას შევეხებით კიდევ ერთხელ, მიტომ ვთქვი, აი თუ კი ეკონომიკურ თეორიას შევხედავთ, რომელიც ეხლა გაკრიტიკებულა კიდეც, ლოგიკაც არის იმაში, სახელმწიფო გაჩნდა იმიტომ, რომ ვისაც ჰქონდა მეტი ფული, მას მოეხერხებინა დანარჩენი საზოგადოების მართვა. ესენი იყვნენ ცოტა, დანარჩენი საზოგადოება იყო ბევრი. ხო, ეს არის ერთ-ერთი თეორია, არა ერთადერთი. ამის ხელმწონე თეორია არის სოციალური კონტრაქტის თეორია, რომელიც გეუბნება, რომ ჩვენ როგორ გაჩნდა სახელმწიფო კი არ გვაინტერესებს ისტორიულად, არამედ რატომ უნდა არსებობდეს სახელმწიფო. როცა ამერიკაში ფუძდება რესპუბლიკა, ამერიკის შეერთებული შტატები, იქ საფუძვლად აიღო, რომ თანასწორი მოქალაქეები, ეს სიტყვა გამოყენებული სხვათა შორის დამფუძნებელ აქტში, ხო, დამოუკიდებლობის დეკლარაციაში, რომელიც აი 4 ივლისი ეხლა ახლოვდება და მაგ კონტექსტში მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამერიკის თანასწორი მოქალაქეები ვთანხმდებით, რომ შემოქმედისგან გვაქვს ბოძებული სიცოცხლის, თავისუფლებისა და ბედნიერებისკენ სწრაფვის უფლება, ამ უფლებათა განხორციელებისთვის ვაყალიბებთ მთავრობას და მას გადავცემთ ჩვენს ძალაუფლებას. და თუ კი რომელიმე მთავრობა არ მიიღებს სათანადო ზომებს ამ უფლებათა რეალიზებისთვის, ხალხს აქვს უფლება ჩამოართვას მას ეს ძალაუფლება, შექმნას ახალი მთავრობა და გადასცეს მას. ეს აბსოლუტურად მიიღწევა თუ არა? არა, ვერ მიიღწევა ვერსად აბსოლუტურად. მაგრამ ლოგიკა რატომაც ხელახლა ფუძდება სახელმწიფოები, და ჩვენ ვამბობთ ესეთ ტერმინს ვიყენებთ ხოლმე, დამაბნეველია ხოლმე. კონსტიტუციის დამფუძნებლური ხასიათი. აი საქართველოში რო კონსტიტუცია მივიღეთ, ვამბობთ რომ ამით ხელახლა დაფუძნდა რესპუბლიკა. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ საქართველო წარსულში არ არსებულა, რა თქმა უნდა არსებობდა. ხალხიც არსებობდა, მმართველობის სხვა ფორმებიც არსებობდა. მაგრამ ახალი შეთანხმებით ხელახლა ვფუძნდებით როგორც სახელმწიფო. აი ეგ არის აქ მთავარი და ამ ახალ დაფუძნებულ სახელმწიფოში როგორი გვინდა იყოს მმართველობა? ჩვენ ვართ თანასწორები, მე, ნოდარი, რა ვიცი, ნებისმიერი ადამიანი ვართ თანასწორები. თანაბარი საწყისი პირობები გვაქვს შექმნილი იმისთვის, რომ თანაბრად განვითარდეთ, მაგრამ ჩვენი შრომისმოყვარეობის, გონიერების, სიბეჯითის, ყველა ამ კატეგორიის მიხედვით, ანუ სხვადასხვა მახასიათებლების მიხედვით ჩვენ შეიძლება განსხვავებულად მივაღწიოთ წარმატებას. ანუ სახელმწიფოს ჩვენ გათანაბრება კი არ მოეთხოვება, არამედ თანასწორობა ფუნდამენტურ საკითხებში, უფლებრივ საკითხებში, რომ ჩვენ შევძლოთ თანაბარი საწყისიდან რაღაცების გაკეთება. და ეს განსხვავდება იმისგან, რაც ვთქვათ, იყო რაც ან შეიძლება იყოს მათ შორის სხვა ტიპის მოდელებში, ხო, მართვის რა, მაგალითად მონარქიაში ადამიანები თანასწორი საწყისებით არ იბადებიან, ხო? სხვა რაღაცები განაპირობებს ამას. ცხადია, თუმცა მონარქია თანამედროვე მონარქიაში ვგულისხმობ აბსოლუტურ მონარქიას ეხლა და არა შეზღუდულ მონარქიას კონსტიტუციურ. არა, დღეს ისეთიც არის და ასეთიც, ხო, რა ვიცი, დღესაც არის შეუზღუდავი მონარქები და დღესაც არის შეზღუდული მონარქები. კი ბატონო, გასაგებია. ისევ რო დავუბრუნდეთ და ჩემი მოსაზრებაც რო ჩავამატო, rule of law არსებობს იმისთვის, რომ რაღაცნაირად საზოგადოების მართვა გახდეს შესაძლებელი და მართველობა, ადამიანების მართველობა მოხდეს არა ვოლუნტარისტული გზებით, ანუ ვიღაცის მოცემულ მომენტში დაუშვათ ხელი ცუდი სიზმარი ნახა და დღეს გადაწყვეტილება მიყვარს. დღეს რაციონალურობა დავარქვათ. ხო. არამედ რაციონალურად კანონების მეშვეობით. ამიტომ თუ rule of law-ს პირდაპირ თარგმანს გავაკეთებთ, იმის მიხედვით სიტყვა rules როგორ გამოიყენებ? Of-ა მთავარი ხო, rule of law-ა. ხო, კანონით გამოდის კანონით მართვა. ხო, კი ბატონო. ხო და მე რაც მიფიქრია ამ საკითხზე, კანონის უზენაესობა თუ რაც არ უნდა დაარქვა, მე მგონი მაინც ყველაზე სწორად ამ გამონათქვამს გამოთქვამს კანონით მართვა. სხვა ვარიანტიც არსებობს მართლწესრიგიო მაგალითად, მაგრამ რაღაცა, მაგრამ რაც იგი უფრო ვიწრო კანონით მართვა ყველაზე სწორია, იმიტომ რომ ეს არ არის supremacy justice ან რაღაცა ეგეთი, ეს არის კანონით მართვა უშუალოდ, ამას ეხება. ჩემი აზრით. სამართლით შეიძლება უფრო სწორი იყოს. იცი რა, მანდ აი ჩვენ კონსტიტუციაში მაგალითად როგორ არის ეს მოცემული, ხო? სამართლებრივი სახელმწიფო ესე ქვია, ამ მუხლს, სადაც არის მოცემული და იქ არის ყველა ის პრინციპი თავმოყრილი ერთად, რომელიც ამ თეორიაში სამართლებრივი კანონის უზენაესობის, ან rule of law ინგლისურად როგორც ვიძახი, პრინციპის ქვეშ მოიაზრება, ხო? და რა არის ეხლა ჩვენ ერთი ვახსენეთ, ეს არის რომ სახელმწიფო ემსახურება საზოგადოებას, ანუ ყველა ადამიანის მსახურებისთვის არის შექმნილი და არა ვინმე ერთს დიდფულიანს ან ოლიგარქს და ასე შემდგომ. და ამიტომ რაღაც ლაპარაკი რომ აი კანონის უზენაესობა, აი ხა რასაც ვაკეთებ არის არასწორი ხოლმე, როცა ეს კანონის აღსრულება ვიღაცეებისთვის ხდება მარტო. მეორე, ჩვენ ასევე ვახსენეთ, ოღონდ მოკლედ გავკრივთ, თქვენ ახსენეთ, ეს არის რაციონალურობა, რომ სახელმწიფო რაციონალურ პრინციპებზე დაფუძნებით იმართებოდეს და არა, ვთქვათ, რელიგიაზე დაფუძნებით და ეს არ ნიშნავს, რომ რელიგია არ უნდა იყოს. საქმე ისე, რომ ბევრი სხვადასხვა მოსაზრება შეიძლება წარმოიქმნას საზოგადოებაში და არ შეიძლება საზოგადოება იმართებოდეს იმის მიხედვით, თუ მოცემულ მომენტში გავლენის მქონე ჯგუფს რა მოუვიდა აზრად. მაგის დაშვება არ იქნებოდა. მე მგონია რომ როგორ არის, იცი, ეს ბალანსდება როგორ? კი, უმრავლესობა აკომპლექტებს ხელისუფლებას, ეგ არის, უმრავლესობის ძალაუფლება ამაშია, მაგრამ ეს ხელისუფლება უნდა იყოს შეზღუდული ადამიანის უფლებებით. ეს არის მეორე პრინციპი, ხო, სამართლებრივი სახელმწიფოსთვის, რომ ყველა ხელისუფლება, ვისაც არ უნდა ქონდეს ძალაუფლება, უნდა იყოს შეზღუდული ადამიანის ფუნდამენტური უფლებებით. აი ჩვენი კონსტიტუციაც გვეუბნება, რომ სახელმწიფო ცნობს და იცავს ადამიანის საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებს და თავისუფლებებს, როგორც წარულალ და უზენაეს ადამიანურ ფასეულობებს. ხელისუფლება და ხალხი შეზღუდულია ამ უფლებებითა და თავისუფლებებით, როგორც უშუალოდ მოქმედი სამართლით. ანუ ნახე, სახელმწიფო ვალდებულია, მას უწერია თუ არა სადმე კანონში, არა აქვს ამას მნიშვნელობა. ცნოს, ანუ აღიაროს ის, რაც საერთაშორისო დონეზე აღიარებულია უფლებად და მერე დაიცვას. ანუ შენ რო ხელისუფლებას ახორციელებ და გადმოგეცა ეს ძალაუფლება ლეგიტიმურად უმრავლესობის მიერ დემოკრატიაში, ჩვენთან ეხლა ეს პრობლემაც გვაქვს, სხვა პრინციპის ნაწილია, მაგრამ რო გადმოგეცა, შენ აბსოლუტური ძალაუფლება მაინც არ გაქვს. შენ შეზღუდული ხარ ამით. ეს არის შეზღუდული სახელმწიფო, ხო? ადამიანის უფლებებით შეზღუდული სახელმწიფო. ამიტომ კი, მე ვიტყოდი, რომ უმრავლესობებს აქვს უფლება, რასაც უმრავლესობა დაუკვეთავს ხელისუფლებას, ის გააკეთოს, ოღონდ მანამ, სანამ ეს სხვების უფლებებს არ შეზღუდავს. უფლების შეზღუდვაში ახლა ვგულისხმობთ უკანონოდ არ შეზღუდავს, ანუ ეგეც თანაზომიერად არ შეზღუდავს, ამის პრინციპებიც არსებობს, ახლა გაწერილი რაზე ვლაპარაკობ. შეზღუდვა იმ შემთხვევაში თუ რაღაცა დაარღვია და უშუალოდ დააშავა კაცი მოკლა და სიტყვაში თავისუფლება შეეზღუდა, ეს გამოწვეულია არა იმით, რომ მისი უფლებების შეზღუდვა უნდოდა ვინმეს, არამედ ის, რომ თვითონ გავიდა ის თავდაცვის რეჟიმიდან. არა, მე ვგულისხმობ იმას, რომ ჩვენ ხო ვიცით ის, რომ ბუნებითი თავისუფლებებიდან ჩვენ გადავინაცვლეთ სამოქალაქო თავისუფლებაში. სამოქალაქო თავისუფლებაში, როცა ვცხოვრობთ საზოგადოებად, არა ბუნებით თავისუფლებაში, ჩვენი თავისუფლებების რეალიზება ზღვარდადებულია. ანუ არსებობს უფლებები, რომლებიც აბსოლუტურია, მაგრამ არის უფლებები, რომლებიც ზღვარდადებულია. მაგალითად, ჩვენ არ გვაქვს ერთმანეთზე ძალადობის უფლება. ხო? იმიტომ რომ ეს ბუნებით თავისუფლებაში გვქონდა, როცა სადღაც ვცხოვრობდით ყოველგვარი სახელმწიფო სამართლის გარეშე, ადამიანები ერთმანეთს თავს ესხმოდნენ. მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ ესენი აღარ უნდა მოხდეს და ამას აღარ გავაკეთებთ და დანარჩენი დავიტოვეთ. მათ ძალიან მნიშვნელოვანია რატომ ვთქვით, რომ ეს არ უნდა მოხდეს. იმიტომ რომ ჩვენც გვემუქრებოდა, ანუ სხვისთვის კი არ გავაკეთეთ, ჩვენი თავისთვის გავაკეთეთ. ვიყო დაცული და აღარ გავაკეთებ რაღაცას. თუ შევთანხმდებით, რომ ერთმანეთს თავს არ დავესხმებით, ორივესთვის უკეთესია საერთო ჯამში. ხო, ამით რაღაც გაურკვევლობის შიშს დაძლევ მინიმუმ, ჯერ შეთანხმებით და მერე აღსრულება კიდევ უფრო მეტად გიცავს. მაგრამ კიდე არის მეორე საკითხი, როდესაც უფლებათა ნაწილი ასევე შეიძლება იყოს შეზღუდული, იმიტომ ჩვენ გვაქვს უფლებები, რომლებიც არ იზღუდება აბსოლუტური უფლებები, მაგალითად წამების აკრძალვა, მონობის აკრძალვა, ხო? და არის უფლებები, რომლებიც შეიძლება შეიზღუდოს, მაგალითად საკუთრება. ხო, აი შეიძლება რაღაც კონკრეტულ სივრცეში თქვენ აგიგზავნოთ თქვენი საკუთრებით სარგებლობა. იმიტომ ის შეიძლება საფრთხეს ქმნიდეს თეორიულად სხვისთვის. მე თქვენ საკუთრებით სარგებლობას კი არ მიგრძელავთ, სხვებისთვის საფრთხის შექმნას მიგრძელავთ. დიახ, იმიტომ გიზღუდავთ თქვენი. ეს თუ გულისხმობს ჩემი საკუთრებით სარგებლობას, ეგ იქიდან გამომდინარეობს და არა პირიქით. არა, ნახეთ, ანუ თქვენ გაქვთ საკუთრების ფლობის და სარგებლობის და განკარგვის უფლება, მაგრამ მაგალითიც მოვიყვანოთ, რომ ნათელი იყოს. რა ვიცი, ძალიან ბევრი მაგალითი შეგვიძლია, ავტომობილი მაგალითად. ხო. როდესაც სახელმწიფომ შეიძლება დაგიდგინოთ სიჩქარის შეზღუდვა. თქვენ ხო შეგიძლიათ რა ჩქარათაც გინდათ იმით იაროთ, მაგრამ გითხრათ რომ ქალაქში ამაზე მეტით არ გაივლით, კი. იმიტომ რომ სხვა შეიძლება შეუქმნათ საფრთხე. კი. ანუ აქ მთავარი არის არა ის, რომ შენი მანქანით არ ისარგებლო, არამედ ის, რომ შეგიზღუდო როგორ ისარგებლო. ხო, ეგ არის ისა მნიშვნელოვანი. ანუ ეგ რომ ადგილები სადაც ვერ გაივლი, ტროტუარზე ვერ გაივლი მაგალითად. შენ არ უნდა გახვიდე იმ ფარგლებს გარეთ, რის შემდეგაც იწყება სხვისი უფლებები. ხო, ან ინტერესები. ეს არის ხო, ან ინტერესები, კი, რა თქმა უნდა, თუ ეს დაბალანსებულია და რაღაც გარკვეული ზღვარი ცხადია უნდა არსებობდეს, სადღაც ეს ზღვარი გაივლება. კი. ოღონდ მანდ არის კიდე ერთი საკითხი ხე, რაც ამის მიღმა არის, აი რაც რაციონალიზმს ეხებოდა, რომ ვთქვით, რომ კანონები, რომლებიც მიიღება, უნდა იყოს რაციონალური, გულისხმობს, რომ არგუმენტი კანონის მიღების არ უნდა იყოს მაგალითად რელიგიურად ესეა სწორი, ან ტრადიციულად ესე იყო. ანუ მისი უფრო სწორი მიდგომა არის იყოს რაციონალურად ახსნილი. აი ერთი კარგი ცნობილი ავტორი არის ჩემი პროფესიის ადამიანი, ანდრა შაიო, დისიდენტი იყო უნგრელი, მერე ევროსასამართლოს მოსამართლე, ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, ცნობილი ადამიანი ჩემ პროფესიაში. და მას აქვს ერთი წერილი და იქედან გავიხსენებ ერთ ეპიზოდს, რომ ჩვენო გვაქვს ეგეთი საქართველოშიც მათ შორის გვაქვს ტრადიცია, რომ ადამიანი რო გარდაიცვლება, დაკრძალვის ცერემონია გვაქვს, სხვა ქვეყნებში თუ კრემაცია შეიძლება იყოს, ან მდინარეზე გატანება იყოს, ჩვენთან ეს რომ ვმარხავთ, ხო, ვკრძალავთ მიცვალებულებს. და მერე რაღაც მესამე დღეს არის კიდე ტრადიცია სასაფლაოზე გასვლის, ხო, მივდივართ. ამას ჩვენ შეიძლება ესე ისე ვაკეთებთ, არ ვფიქრობთ ამაზე რატო ვაკეთებთ, ხო, ადამიანები. ვიღაცა იტყვის, რომ ეს რელიგიურადაც ესეა, ქრისტიანულად ესეა, ამიტომ ვაკეთებთ, მაგრამ რაციო არის ამაში, რომ შენ რომ სანიტარულ ჰიგიენური უსაფრთხოება უზრუნველყო, ადამიანი უნდა დაიკრძალოს. გარეთ არ უნდა დარჩეს, ზევით არ უნდა დარჩეს. სხვა წესებით არსებობს და საქართველოშიც არსებული. ხო, სხვაგან სხვა არის. და შენ ამას იმიტომ აკეთებ, რომ ეს მოხდეს და არა იმიტომ, რომ მესამე დღეს სასაფლაოზე რო გახვალო, რომ მკვდრეთით აღმდგარი დაგვხვდებაო, როგორც ვთქვათ, ეს ბიბლიაში ახალ აღთქმაში მომხდარა, ხო? ანუ იმის თქვა მინდა, რომ შეიძლება ერთმანეთს ემთხვეოდეს რელიგიური, მაგალითად, არაკაცკლა 10 მცნებიდან ერთ-ერთი და მკვლელობა, როგორც დანაშაული და დასჯად იქმედება, მაგრამ ეს მკვლელობას იმიტომ კი არ ვსჯი, რომ ბიბლიაში წერია, რომ არაკაცკლა, არამედ რაციონალური ამისთვის იყოს დასჯადობა. იმიტომ არა იმ რუშოს გამო ადამიანებს არ ვსჯით. ისიც აღცნებაში წერია. თუ რაციონალურად მივიღებთ კანონებს, ის კარგადაც იმუშავებს და საზოგადოებისთვისაც საერთო ჯამში. ცხადია, სასარგებლო არის ჯამში. ხო, უკეთესი ვითარება შეიქმნება. ნუ მანდ არის პრინციპი, ეგეთ ზიანის მილის პრინციპს ვეძახით ხოლმე სამართალში, ჯონ სტიუარტ მილის სახელთან არის დაკავშირებული, რომ სად უნდა იყოს ზღვარი, აი შეზღუდვასა და თავისუფლებას შორის, ხო და მანდ არის ესეთი პრინციპი, რომ ადამიანებს აქვთ უფლება მიმართონ ყველა გზა საკუთარი ბედნიერების მოსაპოვებლად, მანამ სანამ სხვის ბედნიერებას ამ გზებით არ შეუქმნიან საფრთხეს. ანუ სხვის იგივე უფლებაში სანამ არ შეიჭრები, შენ შეგიძლია გააკეთო რაც გინდა. ეს არის ზღვარი, სად უნდა ვიპოვოთ. ნუ ალბათ უნიკალური ფორმულაა იმის, მაგრამ ხო, ვიღაცები არ ეთანხმებიან შეიძლება, მაგრამ მე ვიზიარებ აბსოლუტურად. რთული დასადგენია სად გადის ზღვარი შენ ბედნიერებასა და სხვის ანალოგიურ უფლებას შორის. მაგალითად, ზოგისთვის შეიძლება მტკივნეული იყოს ის, რომ როდესაც რაღაცა კონკურსში იღებ მონაწილეობას, შენ ჯობნი ყველას და გადიხარ პირველ ადგილზე სიტყვაზე და ამ დროს შენ დარღვიე მისი უფლება თუ ხო, ეგ უფლება არ იქნება ალბათ, ხო. ინტერესები ერთმანეთს ეწინააღმდეგება ცხადია, ეგ არ არის. ხო, აქ როდესაც ინტერესთა დაპირისპირება მიდის, მაშინ ხაზი უნდა გაესვას ერთ და ძალიან მნიშვნელოვან საკითხს. მასაც ისევე აქვს უფლება გახდეს პირველი, როგორც შენ, ანუ ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება გახდეს პირველი და ის რომ ერთი ობიექტურად აღმოჩნდება უფრო ძლიერი, ან დავუშვათ ჭადრაკში, მოუგებს აჯობა რაღაცაში, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ის დაიჩაგრა, არამედ იმას ნიშნავს, რომ უბრალოდ აჯობა და ვიღაცამ უნდა აჯობოს ყოველთვის. ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ ვცხოვრობთ სოციუმებში, საზოგადოებაში, სადაც ჩვენ ინტერესები ერთმანეთს ყოველდღიურად ეწინააღმდეგება და ეჯახება. ეგეთია მოწყობილი სამყარო. ხო, რა ვიცი, ეს ჩვენ კი არ რა ვიცი, ყველა არსება, მგონი, ყველა ცოცხალი არსება ერთმანეთთან კონკურენციაშია. ეგ ძალიან ბუნებრივია. უბრალოდ ამ კონკურენციის გადაჭრის გზები სხვადასხვა ეტაპზე კაცობრიობის განვითარების იყო სხვადასხვა. ცივილიზებული სამყარო მიხვდა, რომ კონფლიქტები, რომლებიც საზოგადოებაში არსებობს, ჯობია გადაიჭრას არა მუშტიკრივით და თოფით, არამედ შეიძლება ჯობდეს გადაიჭრას კონფლიქტის ინსტიტუციონალიზაციით. იმიტომ ამას მოაქვს სარგებელი. აი რა არის განსხვავება, ხო, ხშირად ვამბობ ხოლმე, დემოკრატიებსა და ავტორიტარულ რეჟიმებს შორის. ავტორიტარულ რეჟიმში მართველები ამბობენ, რომ კონფლიქტები არ უნდა არსებობდეს ჩემ საზოგადოებაში და კრძალავენ კონფლიქტებს. და დემოკრატები ამბობენ, რომ კონფლიქტი სასარგებლოა. ოღონდ მისი ინსტიტუციონალიზაცია უნდა მოხდეს. ჩვენ ეს უნდა გადავიტანოთ პარლამენტში მაგალითად. ყველა განსხვავებული ინტერესის მქონე ადამიანი უნდა შეუპირისპირდეს ერთმანეთს. და ვინც მეტ არგუმენტს წარმოადგენს, ვინც უფრო დააჯერებს საზოგადოებას, რომ მისი ხედვაა სწორი. იმის აზრმა გაიმარჯვოს. ამით მთელი საზოგადოება ვისარგებლებთ. აი ეგ არის ფორმულაში განსხვავება. თუ რეალურად ხდება ამის განხილვა. დემოკრატიაში, იმიტომ ვამბობ, განხილვაც, საზოგადოების დარწმუნებას და მერე ამ საზოგადოებრივი განწყობების სამართლიანი წესით გადმოტანა მანდატებად ანუ სამართლიანი არჩევნებით. ჩემი ერთ-ერთი მომავალი გადაცემის თემა უნდა იყოს, მაგრამ ახლა რახან ამას შევეხეთ, მინდა ისა ასევე შენთან ვზუსტო. ვფიქრობ, რომ დემოკრატიაში რეალურად შეიძლება მოხდეს პრობლემის ობიექტურად, მეტნაკლებად ობიექტურად განხილვა და საუკეთესო არჩევანის გაკეთება? თუ აქაც უფრო ინტერესთა დაპირისპირების შედეგად მიიღება ობიექტურობის მე ამჯერე არაფერში, აბსოლუტურად არაფერში. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, ჩვენ ვართ სუბიექტურები და ჩვენი სუბიექტური ინტერესები მიყვება ყველგან. აი რაც გთავაზობ სამართლებრივი სახელმწიფო, ხო რაციონალობაზე რო ლაპარაკობთ, მართლა რაციონალობა მარტო წესი კი არ არის მუხლის მიღება. როგორ უნდა მიიღებოდეს ეს ნორმები, იქ ჩანს როგორ შეიძლება მიაღწიო შენ მეტნაკლებად დაბალანსებულ რაციონალურ გადაწყვეტას. ანუ აბსოლუტურად რაციონალურს. აი მაგალითად, როგორ არის დემოკრატიაში პარლამენტის შემადგენლობა წარმოდგენილი? ხო? იქ არის სხვადასხვა ინტერესების ხალხი. ზოგი ბიზნესის ლობიით არის, ზოგი მშრომელების ლობიით არის მოცემული, ხო, დასაქმებულის და დამსაქმებლის, ესე დავარქვათ. ზოგიერთი რეგიონებს წარმოადგენს, ზოგიერთი დიდ ქალაქებს წარმოადგენს განსხვავებული საჭიროებებით, მათ შორის ბიუჯეტი როგორ გადანაწილდება. ზოგიერთი უფრო მემარცხენეა, ზოგიერთი უფრო მემარჯვენეა. საზოგადოებაც ესეა რაღაცებზე გაყოფილი. ზოგი უფრო გარემოს დაცვის და ვთქვათ კლიმატური ცვლილებების ჯერა და ვიღაცებს არ ჯერა. ხო, ეს ინტერესები არის წარმოდგენილი, ესეთი განსხვავებული. და თუ ეს ინტერესები იმავე პროპორციითაა წარმოდგენილი პარლამენტში, როგორც საზოგადოებაშია, მაშინ გარეთ კონფლიქტი აღარა გაქვს. იმიტომ ყველა ინტერესის წარმომადგენელი იქ არის და ხალხი უყურებს, რომ მათ სათქმელს ვიღაც იქ ამბობს ისე, როგორც ისინი ფიქრობენ. და ეხლა პოლიტიკოსი როგორ იქცევა აქ? პოლიტიკოსი ერთგვარად უნდა კეკლუცობდეს, ესე დავარქვათ რა, პოლიტიკურ კეკლუცობას უნდა ქონდეს ადგილი. შეიძლება ბოლომდე მის იდეალებს კი არ გამოხატავდეს, რასაც ამტკიცებს ხოლმე, მაგრამ ინტერესს გამოხატავდეს, რომ მისი პოტენციური ამომრჩევლის ხმას აჟღერებდეს. და როცა ის ამ პოზიციებს გააფთრებით იცავს სხვის წინაშე, სხვადასხვა არგუმენტებით, იმიტომ რომ მას პოზიცია აქვს დასაცავი, არგუმენტებს მერე იფიქრებს. ეს განსხვავებული არგუმენტების წარმოდგენა და მერე საზოგადოება რო ამას უსმენს, თან ხალხის დარწმუნება როგორი არგუმენტებით იცავდი. თუ შეიძლება ჩავარდე შენი ვერ გაიტანო შენი, მაგრამ მოიგო ხალხის გული და ხვალ არჩევნები რო იქნება, მეტი ხმით მიხვიდე პარლამენტში. ანუ ეს არის ის ფორმულა, რომელიც უნდა აიძულებდეს პოლიტიკოსებს, რომ არ მიიღონ ცუდი გადაწყვეტილებები. ანუ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც რაღაც მომენტში მათ მხარდამჭერებს დააკარგვინებს. აი მე უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა შერჩევის პროცესი რომ მიდიოდა, გემახსოვრებათ რამდენიმე წლის წინ, მაშინ ჩვენ ეგ იმდენჯერ იყო, არ ვიცი რომელ ეტაპზე. პირველი რო დაიწყო პარლამენტში განხილვები. ეს მანამდე ესეთი არ ხდებოდა, ხო? ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ მაშინ სხვადასხვა ქართულმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა და პოლიტიკოსებმა ოპოზიციური პარტიებიდან და ხელისუფლების ნაწილმაც მათ შორის, რომ ეს პროცესი ყოფილიყო აი ესეთი საჯარო. მანამდე არ იყო საჯარო პროცესი. მოსამართლეებმა რა იცოდნენ, რა არ იცოდნენ, კვალიფიკაცია როგორი ქონდათ, არავინ არ იცოდა. აი ესე უცებ მოკიდებდა ვიღაც სახელს და ინიშნებოდა მოსამართლედ უზენაეს სასამართლოში. ეს ხომ მივაღწიეთ. და გვეუბნებოდნენ, რომ აი რად გინდათ, მაინც ხო იგივეს დანიშნავს, ვისაც უნდა ხელისუფლება. და ჩვენ რო ამბობდით, რომ მეტნაკლებ დემოკრატიაშიც კი, სადაც მეტნაკლებობით არის დემოკრატია, თუ ხალხი უყურებს, როგორი არაპროფესიონალია ადამიანი და იმას მაინც ნიშნავს ხელისუფლება, ის გარკვეულ გავლენას მოახდენს და იმუშავებს ხელისუფლების წინააღმდეგ. კი ბატონო. ოღონდ როცა დემოკრატია აღარა გაქვს, ეგ აღარ მუშაობს. ამას აზრი აღარ აქვს. თუ კი დემოკრატია გაქვს, ამას შეიძლება ქონდეს გავლენა. ამიტომ ეხლა ჩვენს მდგომარეობაში, რომელშიც ვართ ავტორიტარიზმში, სადაც უბრალოდ ხელისუფლებას შეუძლია გააყალბოს არჩევნები იმ დონეზე, რომ რაცა უნდა ედაო შენ ამაზე აზრი არ აქვს, იმიტომ ყველა ინსტიტუტი ყავს დამორჩილებული, ამას შეიძლება აზრი არ ქონდეს. მაგრამ დემოკრატიებში, თუნდაც მეტნაკლებ დემოკრატიებში, ამას აქვს აზრი. აი იგივე ლოგიკა მოქმედებს აქაც, მოკლედ მაგალითად მოვიყვანე რა. კი ბატონო, ჩვენ ნელ-ნელა უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდეთ, მალე გასულათ. ცოტა მე ხო, იმიტომ რომ საინტერესო იყო როგორც ჩანს საუბარი და ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ჩვენ იმის მეათედიც ვერ მოვასწარეთ, მე მგონი თქმა რაც გვინდოდათ. დავიწყეთ იქიდან, რომ rule of law ქართული ვარიანტი როგორ იქნება და. მაინტერესებს ბოლო-ბოლო ემხრობი ჩემს ვერსიას, რომ პირდაპირ თარგმანი უფრო გამართლებულია თუ შინაარსი უფრო მაინტერესებს ვიდრე ტერმინი ამ შემთხვევაში რო არ მოგატყუო. მე მგონი შინაარსითაც უფრო ახლოს დგას იმასთან ეს. იმიტომ რომ ხელისუფლების რა გვესმის ხოლმე ხშირად იცით, რომ აი ადამიანს მოკიდებენ ხელს და დაიჭერენ და კანონი ხო უნდა აღსრულდეს, აბა არ უნდა ჩავსვათ ციხეში, ხო ეს დღევანდელობაა ეხლა ხო? და ამას ეძახიან კანონის უზენაესობას და ეს არის მთავარი პრობლემა, რომ ეს არ არის კანონის უზენაესობა, ეს გვესმოდეს ყველას. როდესაც შენ ერთი ხელით იღებ დრაკონულ კანონებს და მეორე ხელით ამ კანონების აღსასრულებლად იჭერ ხალხს, ეს კანონის უზენაესობა კი არ არის. ეს არის უკანონობის დაკანონება. ეგ ვოლუნტარიზმი გამოდის. ეს არის უკანონობის დაკანონება ეს არის ავტორიტარიზმის დაკანონება და არა კანონის უზენაესობა. კანონის უზენაესობა ნიშნავს, რომ ყველა კანონი, რომელიც მიიღება, იყოს სამართლებრივ სახელმწიფოს პრინციპთან შესაბამისობაში, ანუ შეზღუდული ადამიანის უფლებებით, ხელისუფლების განხორციელების დროს იყოს დანაწილებული და არა ერთი ყველაფერი ერთად თავში მოყრილი და ასე შემდგომ და მეორე მხრივ ეს გულისხმობს, რომ სამართლებრივ სახელმწიფოში კანონი არ უნდა სრულდებოდეს შერჩევითად. ანუ ან კანონს არ უნდა ქონდეს წინასწარ კანონის მიღების დროს არ უნდა იყოს, რომ აი ჩემი ოპონენტების დასაჯელად მჭირდება ესეთი კანონი, რასაც ჩვენ ყოველდღიურად უყურებთ. ამიტომ ჩვენ ერთმანეთში არ უნდა ავრიოთ კანონის უზენაესობა, ან სამართლის უზენაესობა, როგორც გინდა ესე უწოდოთ, ან სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი და დრაკონული კანონების აღსრულება. მაშინ მაგ ლოგიკით, რასაც გვეუბნებიან ხოლმე, კომუნისტები ყოფილან კანონის უზენაესობის და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის მქონე ქვეყნები. ნაცისტები. ან ნაცისტები კი ბატონო, იგივე. ისინი მართლა ზუსტად ასრულებდნენ იმ კანონებს, რაც ქონდათ. სრულიად სხვადასხვა ცნებებია და ერთმანეთში არ უნდა ავრიოთ. მაგრამ მოდი გადაცემის ბოლოს დავაზუსტოთ ერთი რამე. არის rule of law, რომელსაც მე ვთარგმნი. ნუ ინგლისურად კანონის წესი შეიძლება თარგმნო ასევე, მაგრამ შეიძლება კანონის. ხო, law ინგლისურში არ არის კანონი მარტო, ეს მინდა ვთქვათ. ხო, მესმის, არის სამართალი და არის სამართლიანობა. კი ბატონო. ეს სამი სრულიად სხვადასხვა რამეა, თუმცა ერთმანეთთან კავშირშია, მაგრამ ერთი და იგივე არ არის. იცით რა, სამართალი ანუ პირველად უნდა დავიწყოთ სამართლიანობით, მე მგონი. ანუ ნახე, ინგლისურად როგორ ჟღერს rule of law, ქართულად კანონად არ ითარგმნება law პირდაპირ რა. აი ლათინურადაც რო შეხედო, ესე არ გამოდის პირდაპირ და გერმანულიდანაც სხვანაირად არის. მოკლედ იმის თქმა მინდა, რომ კანონის უზენაესობა არ გულისხმობს პარლამენტის მიერ მიღებული კანონების უზენაესობას, რო ვთარგმნით ქართულად. აქ იგულისხმება, რომ სამართალი უნდა იყოს უზენაესი. სამართალს ცხადია წაიყენება მოთხოვნები სამართლიანობასთან დაკავშირებით. მაგრამ სამართლის უზენაესობა გულისხმობს იმას, რომ ერთი რომ ვიწრო გაგებით, კი კანონებით იმართებოდეს პროცესი და არა ზეპირსიტყვიერად, ამასაც გულისხმობს, მაგრამ ამით არ შემოიფარგლება. თავად სამართალს წაიყენება გარკვეული მოთხოვნები, რომლის არ დაკმაყოფილების შემთხვევაში სამართალი არ შეესაბამება თავად სამართლის უზენაესობას. აი ეგ უნდა გვესმოდეს. ხო და მაშინ შეიძლება უფრო სწორი იყოს, ეგ ითარგმნებოდეს როგორც სამართლის უზენაესობა და არის ესეთი თარგმანიც იყენებენ ხოლმე სამართლის უზენაესობასაც, ჩემი კოლეგა. აქ არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ნუ ჩვენ წინა გადაცემაში გვქონდა ერთ-ერთი გადაცემა, როდესაც სიტყვების მნიშვნელობების დეფინიციაზე იყო ლაპარაკი და ეს სერიოზული პრობლემაა და ამიტომაც ვეძიები ამ მიმართულებით. სწორი. სამართალი და სამართლიანობა ერთი და იგივე არ არის, სხვადასხვა რამეა. და ეგ პრობლემაა, რომ ადამიანების თავში სხვადასხვა რამეა. წესით სამართალს სამართლიანობა მოეთხოვება. ზუსტად. აი ზუსტად მაგას ვამბობ, რომ სამართალი თუ არის სამართლიანი, მაშინ არის ის მისაღები. მაშინ არის საზოგადოება მშვიდი. ანუ სამართალი თუ სამართლიანი არის, საზოგადოება ვითარდება და მშვიდია. თუ სამართალი, ანუ სამართალში ვიწრო გაგებით გულისხმობთ კანონების ერთობლიობას ან წესების ერთობლიობას, არის უსამართლო, ანუ ის არ შეესაბამება საზოგადოების განვითარების იმ ეტაპს, რაზეც საზოგადოება და მის დაკვეთას მათ შორის, ანუ უფლებების თვალსაზრისით ფუნდამენტურ საკითხებს, მაშინ ეს სამართალი ვერ იქნება სამართალი, ესე რომ ვთქვათ. ხო. გასაგებია. ანუ ჩვენ გვესმის ეს, მაგრამ ადამიანების უმრავლესობა ვერ აკეთებს საზღვრის გავლებას ამათ შორის. ნახე, არც მოეთხოვება ალბათ უმრავლესობას, რომ ესე ღრმად იცოდეს, ჩვენც ეხლა მაინც ზედაპირულად ვლაპარაკობთ დღესაც, იმიტომ რომ ეხლა რაღაც ლექციას რო ვატარებდე სტუდენტებისთვის, რომელიც რაღაც სამართალში გასაგებია, მაშინ საერთოდ გაუგებარი იქნებოდა საუბარი. არა, არც იქნება გაუგებარი, მაგრამ ბევრი დრო ჭირდება განსაკუთრებით და კი, ხო და მისაგებლებ შემთხვევით პირობას ავიღებ, რომ კიდე გვესტუმრები. ხო, მე სიარულებით. რაღაც პერიოდის მერე ახლა ჩვენ გვექნება სხვადასხვა ტიპის მიმართულებით გადაცემები და შემდეგზე შეიძლება უფრო დეტალურად გავარჩიოთ ზოგიერთი საკითხი, რომელსაც ახლა შევეხეთ. მადლობა სტუმრობისათვის, თუ რამე გაქვს დასამატებელი. არაფერი, წარმატებები. მადლობა პატივცემულო მაყურებლებო, ახლა დაგემშვიდობებით მომავალ გადაცემამდე, გადაცემაში ჩვენი სამყარო. მადლობთ.